რუსთავის საჭიდაო დარბაზში ქვემოქართლის რაიონებიდან ჩამოსული მოჭიდავეები შეიკრიბნენ და ერთობლივი ვარჯიში გამართეს. სპორტსმენები გუბერნატორის თასის ღია პირველობისთვის ემზადებიან, რომელიც 18 დეკემბერს კრეპლინგში გაიმართება. ტურნირში მონაწილეობას როგორც ქართველი, ისე უცხოელი სპორტსმენებიც მიიღებენ. კერძოდ მოწვეულია ამერიკის, რუსეთის, თურქეთისა და აზერბაიჯანის 100-ზე მეტი სპორტსმენი. ჩემპიონატში 30 რუსთაველი ასპარეზებს საერთო ჯამში კი ღია პირველობა 300 მოჭიდავეზეა გათვლილი. გუბერნატორის თასის ღია პირველობა გასულ წელს მარნეულში გაიმართა, წელს კი რუსთავი მას პინძლობს. ვატარებთ ერთობრივ ვარჯის მთელი ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტმა გამოუშვეს თავისი მოჭიდავეები, წალკამ გამოუშვო, მარნეულმა გამოუშვო, ბონის ჩამოვიდა და თეთრისკარო ჩამოვიდა, ასე რომ დღეს ვატარებთ ერთობრივ ვარჯის, რომელზეც უნდა გავიდეთ გუბერნატორის ღია ჩემპიონატაზე. გამოცდილებას გადავცემთ ერთი მეორეზე, ასე რომ გვინდა რომ ქვემო ქართლმა ბევრი მედლები ავიღოთ. ერთობლივ ვარჯი ვარჯიშებს ვატარებთ იმიტომ, რომ გამოცდილება მეტი შევძინოთ ბიჭებს. ძალიან კარგად მომზადებით და ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ ჩვენი ბიჭები ყველა წონით კატეგორიაში ოქრო უნდა ავიღოთ.